ეს დღესასწაული საოცრად სიხარულიანი დღესასწაულია, იმიტომ რომ ჩვენთვის ჯვარზე მოხდა ეშმაკის დამარცხება. ჯვარზე აღსრულდა ჩვენი გამოხსნა, როდესაც უფალმა თავისი ყოვლადწმინდა სისხლი დაღვარა და თქვენ იცით განმოცემის თანახმად, რომ სწორედ იმ ადგილზე, იმ თხემის ადგილზე, გოლგოთაზე, სადაც იყო აღმართული უფლის ყოველწლოვანი ჯვარი, იყო დაკრძალული ადამის ჩვენი პირველი წინაპრის თავის ქალა. და როდესაც ქრისტეს გვერდზე უგმირეს და გადმოვიდა იქიდან სისხლი და წყალი, გადმოცემის თანახმად სწორედ ის სისხლი ებყურა ადამის თავის ქალას და ეს იყო ძალიან სიმბოლური, რომ უფალმა აღასრულა ის თავისი აღთქმა, რომელიც 60-შივე დაუდო პირველ ადამიანებს, რომ თესლი დედაკაცისა შემუსრავს თავსა გველისასა და გამოგიხსნის თქვენო. და ასეც მოხდა, ეს აღსრულდა სწორედ ამ დღეს. რომ დედაკაცისაგან უმამაკაცოდ შობილმა სულიწმინდის მადლით იესო ქრისტემ ძეღვთისამ დაიმდაბლა თავის სიკვდილამდე, ჯვარზე სიკვდილამდე, უკანასკნელ სიკვდილამდე და ჯოჯოხეთამდე გამოიხსნა პირველ ჩენილი ცოდვა ადამისა, რომელიც თითოეულ ჩვენთაგანს მოყვება. მანამ სანამ არ მოვინათლებით. ნათლობის ჟამს ეს ცოდვა ჩვენ მოგვეტევება. და მასთან ერთად მოგვეტევება ყველა ის ცოდვა, რომელიც ჩვენი წინაპრებიდან ჩვენამდე მოვიდა. ეს ყველაფერი ნათლობისას ხდება. ამიტომაც არის ძალიან მნიშვნელოვანი ერთ-ერთი მიზეზი კიდე რატომაც არის უაღრესად მნიშვნელოვანი ნათლობა, ესეც გახლავთ. ამავდროულად სევდიანია ჩვენთვის ეს დღე, იმიტომ რომ ჩვენ ვიხსენებთ ჩვენს ყველაზე დიდ დანაშაულს, რომელიც ჩავიდინეთ მთელი კაცობრიობის არსებობის ისტორიაში, რომ ჩვენ ადამიანებმა ღმერთი მოვკარით. ღმერთი გავიმეტეთ, ღმერთი ვერ ვიცანით. ესეთ სიტყვები წერია წმინდა წერილში, რომ ვირმაო თავისი პატრონი იცნოო და ხარმაო იცნო ის ბაგაო, საიდანაც იკვებებოდაო. და ჩემიერიო ისრაელიო მე ვერ მცნობს, უფალი ამბობს სევდიანად ამას წინასწარმეტყველის პირით. ეს მოხდა, ეს აღსრულდა სწორედ პირველ საუკუნეში, რომ ისრაელმა, ერმა, რომლისთვისაც უპირველეს ყოვლისა მოვიდა უფალი ჩვენი ამ ქვეყანაზე გამოსახსნელად, ვერ იცნა მისთვის მოსული ღმერთი და ჯვარზე გავაკარეთ. მოდი პირველ პირში ვილაპარაკოთ რა. მოდი ნუ ვისაუბრებთ მესამე პირში, რომ იქ ვიღაცმა, ბოროტმა, ბიძიებმა გააკრეს ჯვარზე. არა. ჩვენც იქ ვიყავით, ჩვენც იქ ვიდექით და ჩვენც ვამბობდით, რომ ჯვარსაც უეგე. ჩვენც მოვითხოვოთ მისი ჯვარცმა. თქვენ გონიათ რომ ვაჭარბებ? არ ვაჭარბებ. იმიტომ რომ ჩვენი დღევანდელი ცხოვრებით, ჩვენი დღევანდელი გულგრილი ქრისტიანობით ვადასტურებთ ამას. და 1000 და 100,000 მადლობა ღმერთს, მე თქვენ ესე გეტყვით პირდაპირ, ჩემი სახელით უპირველეს ყოვლისა. და მოდი გავკადნიერდები და თქვენი სახელითაც ვიწყვი, რომ იმ დროს არ ცხოვრობდით. 100,000 მადლობა ღმერთს. იმიტომ რომ დიდი ალბათობით, ძალიან დიდი ალბათობით იცოდეთ ჩვენც მათ რიგებში ვიქნებოდით. ვინც ბარაბა ამჯობინა ქრისტეს და ვინც გავეშებულები იდგენ და იძახდნენ, რომ ჩვენ კეისრის გარდაო, სხვა მეუფე არავინ არ აყავსო. პილატე ეუბნებოდა, წარმოიდგინეთ, რომ თქვენი მეუფეო ჯვარზე გავაკრავო. ჩვენო მარტო კეისარი ყავსო, მეფეო სხვა მეფე ჩვენ არ ვიცით. და შენ თუ მაგას მეფე დაღიარებო, პილატეს ეუბნებოდნენ, პილატეს არ უნდა მისი ჯვარცმა. იმიტომ რომ ხედავს რომ მართალი ადამიანია და ბოროტებით მზაკრულად ყავთ მოყვანილი მოსაკლავა და არ უნდა რომ ჯვარზე გააკრას. არ უნდა რომ ეს რაღაც საშინელი უსამართლო მსჯავრი აღასრულოს. და ეუბნება, შეახსენეს თქვენი მეუფეა. პილატე რომაელი იყო? თქვენი მეუფეა და მე ჯვარზე გინდათ გავაკრა? არაო, ჩვენო კეისრის გარდაო, სხვა მეფე არ აყავს. ნახეთ მონური აზროვნება, მონური ფსიქოლოგია. უცებ გახდა კეისარი იმათი მეფე. და მთელი ცხოვრება კეისარს ებრძოდნენ და იმ მესიას ისი რატო ეულდებოდნენ? რომ კეისრის მონობისაგან გამოიხსნა ისრაელიები და უცებ ამათი მეფე გახდა კეისარი. ჩვენო სხვა მეფე არ აყავსო. ღმერთი არ იყო სხვა მეფე? ისრაელი იმიტომაც დაისაჯა, რომ ღმერთი დაივიწყა. და რას ეუბნებიან პილატეს, რომ ხედავენ, რომ შეიძლება პილატემ გაათავისუფლოს იესო.
ეს არ უნდათ მათ, იმიტომ რომ მათ თავიანთი ბოროტი შეთქმულება აქვთ, რომ სისრულეში უნდა მოიყვანონ ეს ყველაფერი. შენ თუ მაგასო მეფედ აღიარებო, ჩვენ გეუბნებით ებრაელები, რომ ჩვენთვის კეისრის გარდა სხვა მეფე არ არის. შენ თუ მაგას მეფედ აღიარებო, ესე იგი კეისარს ეწინააღმდეგებიო შენ. კეისარს ეუბნები, რომ მის გარდა კიდე სხვა მეფე არსებობსო აქო? ჩვენთვის არ არისო და შენთვის არისო ეგო მეფეო? და ის სწორედ ეს იყო ის სიტყვები, ის გარდამტეხი სიტყვები, იმიტომ რომ პილატეც ბიუროკრატი იყო და იყო კარიერისტი, კეთილო ადამიანებო. პილატეს ჰქონდა მისი მეუღლისგანაც მინიშნება, რომ ქრისტე ჯვარზე არ უნდა გაეკრა. მეუღლემ სიზმარი ნახა წინა ღამეს, პილატეს მეუღლემ. და უთხრა შემდეგ პილატეს, რომ ნუ გაერევი მაგუს ჯულოებაშიო, იცოდე რომ მართალია ეგ ადამიანი და არ მოკლავ, არ მოაკვდინო. თვითონაც ხედავდა პილატე ცალკე ხო შეიყვანა და ესაუბრა, რომ მართალი იყო უფალი, მაგრამ ვერ გადატეხა. აი ნახეთ, ამიტომ არის ძალიან მნიშვნელოვანი კეთილო ადამიანებო, ადამიანის სულში რა არის წარმართველი. იმიტომ რომ ადამიანი იცი როდის ჩნდება, ადამიანს შეუძლია რომ ხშირად საკუთარი თავიც კი მოატყუოს და ეგონოს რომ კარგია, ეგონოს რომ მორწმუნეა, ეგონოს რომ თავმდაბალია, ეგონოს რომ მოსიყვარულეა, ეგონოს რომ თავგანწირულია. მაგრამ აი ეს ყველაფერი რამდენად არის ასე სინამდვილეში ჩნდება სწორედ ესეთ კრიტიკულ მომენტში, როცა შენ არჩევანი გიდგება. აი იმ არჩევანის დროს ჩანს შენ საით გადაიხრები, რა არჩევანს გააკეთე, რა სჭარბობს შენში, ვინ სჭარბობს შენში, სჭარბობს შენში ღმერთი და მისი სიყვარული, მის და მიერთგულების უნარი და სურვილი, როგორც წმინდა გიორგის ჰქონდა, რომელმაც ერთ წამში გადადო გვერდზე მთელი თავისი კარიერა და ქრისტესთვის თავი გაწირა, საშინელი ტანჯვისთვის, სიკვდილისთვის გაწირა თავი. ქეთევან დედოფალი, რომლის დღესასწაულით ჩვენ დღეს ვიდღესასწაულეთ დღის განმავლობაში. ქართველთა მნათობი, რომელმაც უდიდესი გმირობა აჩვენა მთელ სამყაროს, ასაკოვანმა ქალმა, ბებიამ, რამხელა რაღაცა დაითმინა, როგორი სულიერი მხნეობის და გმირობის მაგალითი აჩვენა მთელ სამყაროს. და ჩვენ ქართველებს უპირველეს ყოვლისა, ვართ ჩვენ ესეთები? შეგვიძლია ჩვენ ამის გაკეთება? შეგვიძლია 17 წლის პატარა ბარბარესავით, რომ უცებ გადავდოთ გვერდზე მთელი ჩვენი მომავალი, უარი ვთქვა ჩვენს წინვალე ამ ქვეყნიურ კარიერაზე და თავი დავდოთ ქრისტესთვის? გავწიროთ ყველაზე ძვირფასი რაც გაგვაჩნია ჩვენი სიცოცხლე? აი ამით ფასობს ადამიანი, კეთილო ადამიანებო. და პილატეს არ ჰქონდა ეს. პილატეში არ იყო ჭეშმარიტების ერთგულება, მიუხედავად იმისა, რომ პილატემ დაინახა, რომ ჭეშმარიტება ქრისტეს მხარეზე იყო. შეეშინდაო. ორჯერ შეეშინდა პილატეს. ძალიან კარგად ხედავდა, ვინც იდგა მის წინ. მაგრამ ხედავთ გაიმეტა. იგივე მოხდა თავის დროზე ჰეროდეს დროს, როცა ჰეროდემ ივანე ნათლისმცემელს თავი მოკვეთა, ესეც ეხლახან სიყვეს დღესასწაული 11 სექტემბერს. ძალიან კარგად იცოდა, რომ არ უნდა მოეკლა. ძალიან კარგად იცოდა, ვისაც აჭრიდა თავს, მაგრამ თავის მეფურ სიტყვას ვეღარ გადაახტა. შეპირდა იმ გოგოს, რომ რასაც მეტყვი იმას შეგისრულებ და ვეღარ გადაახტა ამ სიტყვას. ხედავ როგორ უშლის ადამიანს ხელს ქედმაღლობა, ჩემო ძვირფასებო, ამპარტავნება, როგორი ძნელია ქედმაღალი ადამიანისათვის ხონება, სწორი არჩევანის გაკეთება, ამიტომ კიდევ ერთხელ მინდა გთხოვოთ, თითოეულ თქვენგანს მე უპირველეს ყოვლისა ყოველთვის საკუთარ თავს შევახსენებ ამას და მე თქვენ გეუბნებით, რომ გახსოვდეთ, რომ თავმდაბლობის გარეშე შეუძლებელია ადამიანის გადარჩენა და ცხონება.